Și de vă colos mi cobrebo. Dreis, ești și gavi getrom, tamari țoțhalia. Dreis gavi getrom, tamari copilvar me, amenit. Ehat cu enit cu itrom, candide bismania, damit cu draga se biara. Mi cobrebo, ubral de zaris, ta m hashi. Ho, șah, madi, tam hashi. Chuen vtam hashop trogur chans da am tam hashit chuen gaviget winaris tamari amenit saubrobs viseć gainteresebt ra aris amenit saubari amenit saubari aris soret kartuli asontavrulit as nuskhurit khedrulit da asonishnebit saubari megorebo ese igi თქვენ არ გეგონოთ რომ ეხლა მე თავში ამივარ და თამარი ვიყოფილვარ და ვაუ მოკლედ ეხლა გადმოგხედოთ ზემოდან პირიქით მეგობრებო თამარს თავისი საქმე აქვს თამარს თავისი საქმე აქვს საკეთებელი თავისი მისია აქვს ეხლა გავიგებთ რა მისია აქვს თამარს თამარის მისია მე ვიცი მაგრამ ამენით ჯერ არ გაგვიგია რა მისია აქვს თამარს როგორც განვიხილე ამენით ჩემს Facebook გვერდზე ეს YouTube-ერებს ვეუბნები ამას Vinți vor găige turas nișnăuș tam hashi, da. Vinți vor găige turas nișnăuș amenit saubari. Vinți vor găige turas nișnăuș banani. Vinți vor găige turas nișnăuș pastelize bulirze. Vinți vor găige turas nișnăuș narimanis gans xadebevi. Gădădit chems Facebook urze. Da tu gine găige tra aris esta tam hashi. Gădădit narimanis urze. Gădădit chems Facebook verzi aseve, da gaike tu ramoit hova narimanma, mepe narimanma, rami utana tamarma, rat omimi utana banani tamarma, bananma ragaxta, banani roxnis ragacas is rasnishnaus, rasnishnaus pasterize bulirze, gaike tu rasnishnaus shahmati, da rasnishnaus soplis nobati. Nobody. Soplis nobody, მეგობრებო, ყველაფერი კარგად არის ჩამოწერილი. Ეხლა მე ალბათ უნდა დავდგე და ავე უხსნა ხალხს, ანუ ავე ნიშნავს რომ თუ ევა გავიდა, ვე და ა შედის, ანუ ვე შედის ვეს დრო, ავეში შედის ას და ვეს თავში არის, თევზის თავში არის. Da, დამერწმუნეთ მეგობრებო, ეს არ არის ადვილი საქმე, ეს როგორც ჩანს დაეკისრა თამარს, ანუ მე დამეკისრა, რომ გამეხსნა ეს ენა, ანუ ქაჯეთის ციხიდან ნესტან დარეჯანი დახსნილია. ქაჯეთის ციხიდან ნესტან დარეჯანის დახსნა გამოიწვევს დიდ აურზაურს ქაჯების ქვეყანაში. ეხლა ნახეთ, ქაჯების ქვეყანაში ვის არ ეშინია მხოლოდ გამჭვირვალეს. გამჭვირვალე ვინ არის, მეგობრებო? გამჭვირვალე არის ის, ვინც განიწმინდა, ვინც განიბანა, ხო? განიბანენით. ვინც განიბანა, მეგობრებო, ამენით, ხო? ის ბევრი ხართ, ბევრი ხართ, მე დაგინახეთ, რომ ბევრი ხართ. Is wins amenit ganibana is kajebis tsinaagmdeg abrzus anu nakhet ra khteba rotsa kajebi wer khedaven am shemtkhovashi ige es ari pris doni paris doni pris doni chems facebook-ze gadadit nakhet tevzis phashi sadzis tu ras nishnos phris doni zalyan kargi mchvetelia ძალიან კარგი მსროლელია ასევე და ეს ფრის დონი ისრებს ისვის იცოდეთ და ფრის დონი უდგება მხარში მას ვინც ნესტან დარეჯანს იხსნის თამარს დაეკისრა ვეს გახსნა ხო ვეს დროს გავლა ასევე თამარს ყავს ის ადამიანები ვინც მიეხმარნენ ნესტან დარეჯანის დახსნაში მეგობრებო ესენი არიან ის ადამიანები ვინცა ხართ ხვდები თქვენ იცით ვინცა ხართ ხარხარებთ თქვენ ხარხარებთ ეხლა რას ნიშნავს ეს ხარხარი თევზის ფხაშიზის აიღეთ თევზის ფხა ჩაიხედეთ და ნახავთ თუ სად ხართ უკვე თქვენ ხარხარებთ და შემდეგ ჰაე ჰოე ხომ ჰაე ჰოეს რო იტყვით და თუ თქვენ იცით რას ნიშნავს ეს ჰაე ჰოე უკვე გავიგეთ უკვე ალაპარაკ და ენა ამენით თქვენ მოეხმარებით თამარს
Tamari tkuentan ertat kajebs ganadgurebs. Vin arian kajebi. Kho? Kajebi arian. Kari, anis, janebi, romlebits arian shavi karis janebi, megovrebo. Kajebi arsebuben tetrebits. Romlebits arian kari, anis, janebi. Anu, rodesats, chuen, gavi, gavitras, nishnavs, kari, anis, jani. Ყველას ვისაც ვეუბნები, ვინც იწყებს, ვინც დამწყებია, ხომ? Სანამ ზეთი გამოილევა, მეგობრებო, ზეთი ჯერ კიდევ არის, ჩვენ გიხსნით. Ბევრი მიყურებს აქ, ვინც იცით. Თქვენს დამიდგებით მხარში, მე თქვენ დაგიდგებით მხარში, ჩვენ დავიწყებთ ამენით საუბარს, ამ ენით. Რატომ ამენით იცით, მეგობრებო? ამ ენამ გახსნა, ამენმა გახსნა თუ რას ნიშნავს თამარის აღდგომა. Tu ras nishnavs ahali, ahali, ahali. Xtebit. Tamarma gaxna. Khar am khalebma gaxna. Khar khari aris soret is. Romelis geubneba khar khar. Anu gidastureps rom shen khar. Tan khar khareb. Xtebit. Anu zalyan mraval mkhrivi aris kartuli anbani. Amenit. Amenit ktkhovt tkuen qvelas visats ena amogidgiat. Anu visats gesmit. Amenit. Ყველა ერთად უნდა დავდგეთ. Ერთობაშია ძალა. Გაიხსენეთ, როგორ აიღებენ ქაჯეთის ციხეს და შემდეგ რა, ანუ ნესტან დარეჯანი, ხო? Ჩვენ გიხსენით ახლა ნესტან დარეჯანი, შევედით ქაჯეთის ციხეში, გავტეხეთ კარი. კარი გავტეხეთ და ნესტან დარეჯანი, მეგობრებო, რომელიც არის ენა, ეს ენა ამენით, ხო? უნდა ალაპარაკდეს. Ეხლა ნესტან დარეჯანი უნდა ავალაპარაკოთ, მეგობრებო. Vtam hashopt. Ხდებით? Vtam hashopt. Anu, ჩვენ კი არ შახმატს კი არ ვიძახით, ჩვენ vtam hashopt. Როდესაც ჩვენ ვთამაშობთ, ქრისტე გვეუბნება, იყავით ვითარცა ბავშვი, აქაც ის კოდია, როცა გეუბნება, რომ ითამაშეთ ბავშვებივით. Ხო და ჩვენ კი არ ვერევით ერთმანეთს ხმლებით და თავებს ვაცლით, თავებს აღარ ვაცლით, მეგობრებო. Იოანეს თავი აღარ უნდა მოიჭრას. Aramet ჩვენ vtam hashopt. Anu ჩვენ ქრისტიანულად ვიქცევით, ერთმანეთს ვაგებინებთ ამენით. Ხდებით რა შეა საქმე, ხომ კარგად საუბრობ გასაგებ ენაზე. Თუმცა თითქოს ახალი ენაა, მაგრამ ეს არის ენა, რომლითაც ალაპარაკდება მთელი სოფლიო ამენით. Რატომ ამენით? Იმიტომ რომ ამენმა დაიწყო აღდგომა. Ამენმა აღადგინა თამარი. Როგორ აღადგინა ამენმა თამარი? Ჩემს Facebook გვერდზე გადადით, მეგობრებო, დღევანდელი და გუშინდელი და გუშინწინდელი. Პირუ ან მარტში რაც დავფოსტე, მარტინ პირველი მარტიდან ყველა დაფოსტილი წაიკითხეთ, მიყევით, რასაც ვერ გაიგებთ, კიდევ წაიკითხეთ, მიყევით და გაგეხსნებათ, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს ენა საუბრობს. Სული წმინდა საუბრობს, მეგობრებო. Არ არსებობს ის გეგმა, რომელიც თეოსოფოსებს აქვთ, ღვთიური გეგმა, ღმერთს აქვს გეგმა. თეოსოფოსები ამბობდნენ ერთ დროს, რომ ღმერთს აქვს თავისი გეგმა. ხო და სწორედ ეს ღმერთს რა გეგმაც ჰქონდა, რომ იქ დრო არ არსებობს და დრო საერთოდ არაფერს არ ნიშნავს, არამედ იქ ნიშნავს რამე განვითარებას აქვს საკითხი, რომ თამარ მეფე მე-12 საუკუნეში, როდესაც ის მეფეთ აღიარეს, რატომ აღიარეს, გავიგეთ ესეც, იმიტომ რომ ეს იყო ქალი, რომელიც უნდა გამხდარიყო ძე, რომელსაც ერქვა ძელი, ხომ? Სვეტი ცხოველი რითიც აიგო. Აი მეგობრებო, სწორედ ამ თამაშს ვთამ ჰაშობთ და ჩვენ მოვიგეთ ნობათ. ჩვენ გვაქვს ახლა კოდი ALOE ISO SOS. Ბევრი კოდებია, მეგობრებო. Მთავარი არის ახლა რა? Ამის დამკვიდრება, ქაჯების განადგურება. ქაჯების განადგურება ნიშნავს, რომ სინათლე შევიტანოთ. Სინათლეს როცა რო შევიტანთ, ეს ენა რო ალაპარაკეთ და ალაპარაკდება ამენით, რომ დავიწყებთ საუბარს, მთელი მსოფლიო მოისმენს ამ ენით საუბარს, თუ რას ნიშნავს აღდგომა, თუ რას ნიშნავს ბანანი, ანბანი, ნობათი. Nobody, nobody, ინგლისურად და ქართულად, თუ რას ნიშნავს ES, ES, SOS, თუ რას ნიშნავს ALOE, თუ რას ნიშნავს ბანანი უკვე თქვით, თუ რას ნიშნავს ძელი,
tu ras nișnaus sveti tschoveli, tu ras nișnaus es da es. Anu miuhobit da, da itzereba ahali tzigni. Chuen gadavshalet tzigni, megobrebo gauhseni tzigni, da itzgo ahali tzigni tzera, da am tzigns kvia. Rada varkot am tzigs. Sakheli gamichneba. Am tzigs kvia. Ara Biblia, aramet, Kalia. Biblia, tauida ugoi. Echa da itreba Kalia. Echa șelva uazut mogechmenot, intuiciul a tot cu ies saheli, șelva kidio gadagetes, magram, tu Bibliaris, ho, liaris, tu bani da ini da bani aris lia, echa ikneba ugoi. K aris juari, ieso, kalia, ieso, alia. Ai esikne, ma megore băieca. No Biblia, no Biblia, kalia, kalia. Tzavedi. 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 Tzavedi.